გამარჯობათ, მოგესალმებით. ეთერშია თბილისის დრო, მე გახლავართ ფსიქოლოგი ლელა სტურუა და დღეს მინდა ვისაუბრო ისეთ აქტუალურ და მნიშვნელოვან თემაზე, როგორიც არის ნევროზული აშლილობები. Და ეს არის თქვენი ყველაზე მეტად, ანუ ეს არის თემა, რომელიც ყველაზე მეტად გაინტერესებთ, ყველაზე მეტი მაყურებელი მთხოვდა ამ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით მესაუბრა ნევროზებზე და რა თქმა უნდა, დღეს თქვენი სურვილის მიხედვით შევარჩიე თემა ნევროზები და კონკრეტულად როგორ უნდა, ანუ ნევროზები, მაგრამ ჩვენ არ ვისაუბრებთ ნევროზის რაღაც თეორიულ განმარტებებზე და ასე შემდეგ, მთლიანად დღევანდელი გადაცემა დაეთმობა ნევროზების დაძლევის, კონკრეტულად ნევროზული მდგომარეობიდან გამოსვლის და ნევროზების დაძლევის მეთოდებს და იმ სავარჯიშოებს, რომლითაც შეგიძლიათ ამ დროს საკუთარ თავებს დაეხმაროთ. Მაგრამ დასაწყისისთვის მოდით გეტყვით ჩემს ინტერპრეტაციას, თუ რა არის ნევროზული მდგომარეობა. ეს არის მდგომარეობა, როდესაც ადამიანი უმეტეს სიტუაციებს თავის ცხოვრებისეულ მოვლენებს აღიქვავს როგორც სტრესულს, როგორც საშიშს. და აი ზუსტად ეს აღქმა განაპირობებს ადამიანის ნევროზულობას. ძალიან მოდაშია და ხშირად ამბობენ დღეს ადამიანები, აი ძალიან ხშირად, იმაზე მეტად შეიძლება, ვიდრე ეს რეალობა შეესაბამება, ამბობენ, რომ აი ნევროზი მაქვს და კონკრეტულად ამაში ყველა ადამიანი თავის შინაარსდებს, რა თქმა უნდა. ნევროზული მდგომარეობა, ეს მაინც არის მდგომარეობა, როდესაც ადამიანი განიცდის შიშს და შფოთვას იმ სიტუაციებში, როდესაც სხვა ადამიანები მსგავს სიტუაციებს აბსოლუტურად მშვიდად, ესე ვთქვათ, უმკლავდებიან. და ზუსტად ამაში გამოიხატება ნევროზულობა და მოდით ამ შემთხვევაში მე უკვე გადავალ და ვისაუბრებ იმ სავარჯიშოებზე, იმ ფსიქოლოგიურ ტექნიკებზე, იმ დამოკიდებულებებზე და ინტერვენციებზე, თუ რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ რაც შეიძლება ადვილად, მარტივად და სწრაფად გავუმკლავდეთ ასეთ მდგომარეობას. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ნევროზული მდგომარეობა ზოგადად ეს არ არის დამოკიდებული იმ მოვლენებზე, რაც ხდება ჩვენ ცხოვრებაში. ძალიან ხშირად ადამიანები ვადანაშაულებთ სხვა ადამიანებს, ვადანაშაულებთ სიტუაციებს იმაში, რომ ვთქვათ, მსგავს სიტუაციაში ვიმყოფებით. რეალურად ეს ასე ნამდვილად არ არის. არსებობს კონკრეტული მოვლენა და კონკრეტული ადამიანი, ხომ? აი მაგალითად, ჩვენ და ის მოვლენა, რომელმაც ჩვენში გამოიწვია ასეთი მწვავე რეაქცია. მაგრამ ჩვენსა და მოვლენას შორის ყოველთვის დგას, ყოველთვის არის ერთგვარი ფილტრი, ჩვენი აღქმის ფილტრი, რის საშუალებითაც მე აღვიქვავ აი ამ მოვლენას. აი ზუსტად აი აქედან არის და ზუსტად ის უნდა საფუძვლად, რომ ერთი და იგივე სიტუაცია, ერთი და იგივე მოვლენა ვიღაცისთვის იქცევა ძალიან სტრესულად, ძალიან აღელვებს ვიღაცას და სრულიად გამოაცლის ძალებს რაღაც კონკრეტული სიტუაცია, მაშინ როდესაც მეორესთვის ეს აბსოლუტურად, აი აბსოლუტურად მსგავს რეაქციას მეორე ადამიანთან ის არიწვის და შეიძლება გაუკვირდეს კიდეც, თუ რატო აქვს ვთქვათ ამ ადამიანს ასეთი რეაქცია. აი ეს ყველაფერი ხდება იმიტომ, რომ ჩვენ თითოეულ ჩვენგანს გვაქვს განსხვავებული აღქმის ფილტრი, რომლითაც, რის საშუალებითაც ჩვენ აღვიქვავთ სიტუაციებს, ადამიანებს და გარემოს, ზოგადად ჩვენ სირგულ. და რა უნდა და რა ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც ადამიანი, ვთქვათ, ადამიანს აწუხებს ნევროზული მდგომარეობა, აწუხებს, ვთქვათ, აქვს შიშები, შფოთვა და ასე შემდეგ. აი ამ დროს რა ხდება და როგორია მისი აღქმის ფილტრი? აი როდესაც მსგავს სიტუაციაში ადამიანი, ეს ნიშნავს იმას, რომ მისი აღქმის ფილტრი, თუ ესე ვთქვათ, მისი აღქმა მარტივად რომ ვთქვა უფრო, არის ძალიან, ანუ ძალიან ხშირად რთავს სიგნალს, რომ აი ეს სიტუაცია, ეს ადამიანი არის ვთქვათ მისთვის, ვთქვათ, საფრთხის ცველი, სტრესული და ასე შემდეგ. ფიზიოლოგიურად თუ ამ ყველაფერს ვთქვათ ფიზიოლოგიურ თვალჭრილში განვიხილავთ, ფიზიოლოგიურად ჩვენს თავის ტვინში არის კონკრეტული, ესე ვთქვათ, ჩვენ ამას ვეძახით, ეს არის ნუშისებრი სხეული ამიგდალა, რომელიც განაპირობებს იმას, რომ ადამიანმა სხვადასხვა სიტუაცია აღიქვას როგორც საშიში, აღიქვას როგორც სტრესული. და უკვე ეს არის, აი ძალიან ხშირად ხდება, როდესაც ვთქვათ სხვადასხვა მოვლენას ადამიანი აი ამ ფილტრში გაატარებს და აი ეს ძალიან სწრაფად წამებში ხდება და ცდილობს შეაფასოს ეს მოვლენა რამდენად სტრესულია, რამდენად საშიშია თუ არ არის საშიში. და აი ზუსტად აქ შეგვიძლია ჩვენ ჩავწოთ ჩვენი ცნობიერება და უბრალოდ
ვისწავლოთ, ვავარჯიშოთ, ანუ ვივარჯიშოთ თითოეულმა ჩვენგანმა იმაში, რომ რაც შეიძლება ანუ მეტი სიტუაცია გახდეს და შევაფასოთ ის როგორც უსაფრთხო. აი მაგალითად, თუ კონკრეტული ადამიანი აღნიშნავს, რომ მისთვის თქვათ მეორე ადამიანისგან, მეორე ადამიანიდან ტყუილის თქმა, ეს არის კატასტროფა, ეს არის ყველაზე საშინელი საქციელი და აი ამას ძალიან ნევროზულად, ძალიან სტრესულად აღიქვამს ამ მოვლენას, თქვათ, ხო? ნებისმიერ აი ასეთ შემთხვევაში მას ექნება მსგავსი ესეთი ნევროზული და ძალიან ძალიან სტრესული რეაქცია. მაგრამ დამოკიდებულების შეცვლა ყოველთვის და იმე ძალიან ხშირად საუბრობ იმაზე, რომ დამოკიდებულების შეცვლა აღქმის სტილი შეცვლა ძირეულად ცვლის ჩვენს ემოციურ მდგომარეობას. ზუსტად აი ასეთ შემთხვევებში რაც მინდა გირჩიოთ, უბრალოდ ჩამოწერეთ რამდენიმე აი ის ფუნდამენტური ძირითადი საკითხები, რომელიც თქვენში იწვევს ძალიან ესეთ ვთქვათ მწვავე ემოციებს, ძალიან ძლიერ ემოციურ დაძაბულობას და შეეცადეთ ჯერ გაარკვიოთ, რას ფიქრობთ ამ ყველაფრის შესახებ. აი მაგალითად ტყუილის შესახებ, ხო, რომ მაგალითად ძალიან ბევრი ადამიანისგან სმენი, აი, როდესაც მატყუებენ, მე ვგრძნობ, რომ ამით ფაქტიურად მასხრად მიგდებენ, არაფრად მაგდებენ და აი ძალიან ისეთი მწვავე შეფასებები. და ანუ აღნიშნეთ თქვენთვის, რას ნიშნავს აი თქვათ რომელიმე კონკრეტული მოვლენა, ან რომელიმე კონკრეტული ადამიანის კონკრეტული ქცევა თქვენთან მიმართებაში. რა ორ მოვლენას შორის სვავთ ტოლობის ნიშანს. და ამის შემდეგ აუცილებლად იქ იქნება ძალიან წვავე ვთქვათ დამოკიდებულება და რეაქცია თქვენი მხრიდან, ხო? აი მაგალითად ტყუილი შეიძლება უსწორდებოდეს ტყუილის თქმას და ვთქვათ დაუფასებლობას შეურაცხყოფა შორის შეიძლება ადამიანი, რომელსაც ძალიან აღიზიანებს ტყუილი, იყოს ტოლობის ნიშანი. და ამის შემდეგ, როდესაც აი ესეთ ვთქვათ ჩამონათვალს გააკეთებთ, უბრალოდ დააკვირდით და ეჭქვეშ დააყენეთ ეს ყველაფერი და ვკითხეთ საკუთარ თავს, რომ რამდენად ეს რეალურად ამას ნიშნავს და შეეცადეთ სხვა, ანუ კიდევ სხვა თვალსაზრისით, სხვა კუთხით დაინახოთ ეს ყველაფერი, რომ იქნება ვთქვათ ეს ტყუილი ადამიანმა თქვა იმიტომ, რომ მაგალითად ცდილობდა აერიდებინა კონფლიქტი. თუმცა მე არ მოგიწოდებთ იმაზე, რომ აი ტყუილს შევეგუოთ და ტყუილი რაღაცა ესეთ ტყუილის პროპაგანდას ნამდვილად არ ვეწევი, მაგრამ უბრალოდ რეაქციის შერბილებაზე ვსაუბრობ ამასთან დაკავშირებით. იქნებ ეს გააკეთა იმიტომ, რომ სხვა ვერაფერი, ვთქვათ, ვერანაირი გამოსავალი ვერ იპოვა. იქნებ უნდოდა, ვთქვათ, კონფლიქტის თავიდან არიდება. იქნებ უნდოდა, რომ მე დავეცავი რაღაც ზედმეტი გაღიზიანებისგან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ტყუილი ფასდება როგორც უარყოფითი, ვთქვათ, და ანუ ჩვენ მას ვაფასებთ როგორც უარყოფით მოვლენას, ხო? და ჩვენი დამოკიდებულება ტყუილის მიმართ არ იცვლება და არ ვამბობთ, რომ ეს არის ძალიან ისეთი დადებითი ფასეულობა, მაგრამ იცვლება ჩვენი დამოკიდებულება, ანუ დამოკიდებულება უკვე არც ისე მწვავეა ამ მოვლენის და ამ ადამიანის მიმართ. არც ისე კატეგორიულები ვართ. ყოველთვის ნევროზულობა და სტრესული დამოკიდებულება იჩენს თავს მაშინ, როდესაც ძალიან კატეგორიულები ვართ ვიღაცის ან რაღაცის მიმართ. აი როდესაც ვთქვათ, მხოლოდ ანუ ერთი ვთქვათ ერთნაირი ესე ვთქვათ მხოლოდ ცალსახად არ აღვ ვთქვათ სიტუაციას და რა თქმა უნდა იქ ვცდილობ სხვადასხვანაირად სხვადასხვა ინტერპრეტაცია მივცეთ მოვლენას და სხვადასხვა კუთხით შევხედოთ. აი ეს სიმწვავე, ეს რადიკალურობა რა თქმა უნდა იკლებს და რა თქმა უნდა ემოციაც ამ შემთხვევაში უფრო მშვიდი ხდება, უფრო ვთქვათ შესაძლებელი ხდება ადამიანის მიერ მისი გაკონტროლება. რაც შეეხება და აი ზუსტად ასე უნდა მოვიქცეთ ყველა იმ სიტუაციაში, რომელიც ჩვენთვის განსაკუთრებით სტრესულია. ჯერ აღმოვაჩინოთ, თუ რატომ არის ასე სტრესული, ანუ ჩვენთვის რას ნიშნავს, ვთქვათ, კონკრეტულად აი ეს პასუხი, აი ეს რეაქცია და ამის შემდეგ უკვე შევცვალოთ ისეთი დამოკიდებულებით და ისეთი რეაქციით, რომელიც ნაკლებ მტკივნეული იქნება და ნაკლებ ემოციურ რყევებს გამოიწვევს ჩვენში. ეს რაც შეეხებოდა ემოციის ერთგვარ ცნობიერ კონტროლს, ასევე ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ
სხვადასხვა ტექნიკა, ფსიქოთერაპიული ტექნიკა, რომელიც ჩვენს ქვეცნობიერ ფსიქიკაზე მუშაობს და აი ავირჩიოთ მაგალითად ერთ-ერთ ტექნიკას მე დღეისთვის შემოგთავაზებ და ავირჩიოთ ესე ვთქვათ ის მდგომარეობა ჩვენ თავში, რომელიც ყველაზე ნაკლებად მოგწონს, მაგალითად, როდესაც ვართ გაღიზიან. Ну, შეიძლება ადამიანმა თქვას, რომ აი ყველაზე ნაკლებად მომწონს, როდესაც ვარ შეშინებული. Ну, მაგალითად, შეშინებული. Да, машин ვაკეთებთ ასეთ რამეს. შეგიძლიათ უთხრათ საკუთარ თავს, რომ აი ეხლა სადღაც აი თქვათ ოთახში წარმოიდგინე, დაინახე საკუთარი თავი შეშინებული. აი როგორი ხარ, როდესაც გეშინია. აი ეს, ну, სადმე არჩი, ну, ერთი ადგილი, სადაც ამას წარმოიდგენ და დაინახე საკუთარი თავი შეშინებული. Ну, ადამიანი ხედავს საკუთარ თავს და ვეუბნებით, ну, შეგვიძლია ამ შემთხვევაში თუ ამას საკუთარ თავზე ვაკეთებთ, უბრალოდ საკუთარ თავს ვუთხრათ. აი როგორ დავახასიათებთ ამ ადამიანს? შეშინებული, ну, შეიძლება იქ კიდე სხვა ეპითეტი მოვიშველიოთ იმისთვის. ერთი ან ორი სიტყვით ვახასიათებთ. დათრგუნული, შეშინებული. შეიძლება ადამიანმა თქვაც, რომ აი აქ არის ვარ დათრგუნული, შეშინებული. ამის შემდეგ ვუთხრათ საკუთარ თავს, რომ აი წარმოვიდგინოთ უფრო სწორად, რომ აი ამ დათრგუნული და შეშინებული, ну, თქვათ თუ მაგალითად ამ ტექნიკას აკეთებს მარი პირობითად, აი დათრგუნული და შეშინებული მარიდან წარმოვიდგინოთ როგორ თითქოს აი როგორ გამოდის ერთი მარი, რომელიც მეორე მარი უფრო სწორედ, რომელიც გვერდიდან უყურებს დათრგუნულ და შეშინებულ მარის. ამ ტექნიკაში ძირითადად გამოყენებული არის დისოციაციის ტექნიკა, ანუ დისოციაციის ტექნიკა. ეს არის საშუალება იმისთვის, რომ ჩვენი ემოციური ფონი, ესე ვთქვათ, აწეული ემოციური ფონი დაასტაბილოს, როდესაც მოვლენას სიტუაციას, რომელიც ჩვენთვის სტრესულია, ვუყურებთ გვერდიდან და აი აქ საკუთარ თავს ვუყურებთ გვერდიდან, ამ დროს ემოციური მდგომარეობა სტაბილური ხდება, ანუ ემოცია ან იკლებს, ან საერთოდ ქრება. და გავაგრძელოთ, ანუ გამოვიყვანოთ კიდევ ერთი მარი, ну, პირობითად მარი, ну, თქვათ, რომელიც ანუ მეორე მარი, რომელიც უყურებს აი ამ დათრგუნულ და შეშინებულ მარის. და ვკითხოთ საკუთარ თავს, აი ეს მეორე მარი, რომელიც გვერდიდან უყურებს და რომელიც ოთნებს ერთი საფეხური ზემოთ დგას, აი ზემოდან ქვემოთ უყურებს აი ამ მარის. ესე ვთქვათ, აი როგორია მეორე მარი? ძალიან ხშირად ადამიანი, როდესაც ამ ტექნიკის გაკეთების დროს, აი მეორე ვარიანტი საკუთარი თავის, არის ბევრად უფრო უკეთესი, ესე ვთქვათ, უკეთესი, ანუ ბევრად უფრო კარგად აკონტროლებს და არეგულირებს იმ მდგომარეობას, რომელსაც აი ეს პირველი ვარიანტი ვერ ახერხებს საკუთარი თავის. ანუ მეორე მარი შეიძლება, ну, აქ იყოს უფრო მშვიდი. და ну, ადამიანმა თქვას, რომ აი მეორე ვარიანტის ჩემი თავის ეს არის უფრო მშვიდი მარი. ამის შემდეგ კიდევ გამოვიყვანოთ აი ამ მეორედან კიდევ ერთი, ну, ამ შემთხვევაში მარი, რომელიც მესამე მარი, რომელიც უკვე დანარჩენ ორს უყურებს და აფასებს როგორია ამ შემთხვევაში მეორე მარი. და უკვე შეიძლება წამოვიდეს, რომ აი ეს მესამე მარი, რომელიც თავს კიდევ უფრო კარგად გრძნობს, კიდევ უფრო კომფორტულად გრძნობს თავს, აი ეს მარი არის, ვთქვათ, შეიძლება მან დაახასიათოს ასე, რომ არის უფრო მშვიდი, არის უფრო გაწონასწორებული. და აი როდესაც უკვე ადამიანი ამბობს, რომ არის უფრო მშვიდი, უფრო ჰარმონიული, უფრო ბედნიერი, გაწონასწორებული, აი როდესაც აი ასეთ ფასეულობებზე გავალთ უკვე მუშაობის დროს საკუთარ თავთან, ხო? ჩვენ თავს, აი თქვათ, მშვიდი, ხო? ვეკითხებით საკუთარ თავს. უფრო სწორად, ვეუბნებით საკუთარ თავს. და ვიხსენებთ იმ შემთხვევებს ჩვენი ცხოვრებიდან, ნებისმიერი მომენტიდან, წარსულის, შეიძლება ეს იყოს ღრმა ბავშვობიდან, შეიძლება იყოს ორი დღის წინანდელი, შეიძლება იყოს ორი საათის ან ნახევარი საათის წინ, რაც მოხდა. ანუ ვეუბნებით საკუთარ თავს და ვიხსენებთ იმ მოვლენებს, სადაც
სიმშვიდე გქონდა, აი როდესაც სიმშვიდე გქონდა, როდესაც ვახერხებით იმას, რომ შვიდად აუღელვებლად სიტუაცია, ანუ მოგვეხდინა რეაგირება სხვადასხვა სიტუაციებზე. და აი ამ სიტუაციებს თან ვიხსენებთ და თან ვეკითხებით საკუთარ თავს, სიმშვიდეს რომ გქონდეს ფერი, რა ფერი იქნებოდა. და ჩვენ ამაზე ძალიან ბევრ გადაცემაში მაქვს ნასაუბრები, რომ ჩვენს ქვეცნობიერში ყველა, ესე ვთქვათ, სიტუაცია, ყველა ფასეულობა არის კოდირებული ფერებით, სიმბოლოებით და ფერებით. ამიტომაც ვეკითხებით საკუთარ თავს, აი რომ გქონდეს სიმშვიდეს ფერი, რა ფერი იქნებოდა. და პირველი რა ფერსაც დავინახავთ, ნუ შეიძლება ვთქვათ, აი ვთქვათ მაგალითად მწვანე, ხო? უბრალოდ წარმოვიდგენთ საკუთარ თავს მშვიდ კომფორტულ ადგილას, აუცილებლად ბუნებაში და დავინახავთ როგორ ეშვება ეს ფერი ჩვენ თავზე და როგორ შემოდის აი ეს სიმშვიდე და პარალელურად ვიხსენებთ ჩვენი ცხოვრებიდან რეალურ მომენტებს, როდესაც ეს სიმშვიდე გქონდა. ამ ტექნიკის გაკეთების დროს აუცილებლად უნდა დავაკვირდეთ ჩვენს სუნთქვას. სუნთქვა უნდა იყოს საკმარისად ღრმა, ძალიან ღრმა არ არის სავალდებულო, საკმარისად ღრმა, თანაბარი და მშვიდი. ანუ ჩასუნთქვის დროს, ესე ვთქვათ, ანუ ჩავისუნთქავთ ღრმად, ოღონდ ამოსუნთქვის დროს უნდა ამოსუნთქვა უნდა იყოს 2-3 ჯერ უფრო ხანგრძლივი, ვიდრე იყო ჩასუნთქვა. როგორ უნდა დავარეგულიროთ ეს? აი ვთქვათ, თუ ჩავისუნთქავთ და გულში დავითვლით 3-მდე, ჩასუნთქვის ხანგრძლივობა თუ იქნება 3-მდე თვლის ტოლი, ესე ვთქვათ, ამოსუნთქვის დროს უნდა დავითვალოთ მინიმუმ 10-მდე. აი, უნდა ამოვისუნთქოთ ნელა, მშვიდად და ბოლომდე, ისე რომ აი ყველა კუნთი და აი ბოლომდე დავცალოთ, ესე ვთქვათ, ფილტრები, ანუ სხეული მოვადუნოთ. აი პარალელურად უნდა ვისუნთქოთ თანაბრად, მშვიდად და თან გავაკეთოთ ეს სავარჯიშო. როდესაც, ესე ვთქვათ, აი ამ ფერის რესურსს მივიღებთ და როდესაც ჩავთვლით, რომ აი საკმარისად სიმშვიდე მოვიდა, აი შევხედავთ შემდეგ, აი ამ პოზიციიდან, ამ მდგომარეობიდან შევხედავთ აი იმ პირველ, საკუთარ თავის პირველ ვარიანტს. ამ შემთხვევაში მარის პირველი ვარიანტი იყო შეშინებული და დათრგუნული მარი და წარმოსახვით გავგზავნით აი ამ ფერს, აი ამ სიმშვიდის ფერს, ამ შემთხვევაში მწვანე ფერს, წარმოსახვით გავგზავნით აი ამ პირველ მარის შეშინებულ და დათრგუნულ მარის, რომელიც ამ ფერს მიიღებს და თანდათანობით ამ დროს უნდა დავაკვირდეთ გამომეტყველებას, ჩვენს გამომეტყველებას, აუცილებლად ის გამომეტყველება, სადაც იქ შეშინებული ვიყავით თუ დათრგუნული, აუცილებლად ის უნდა შეიცვალოს და აუცილებლად შეიცვლება, როდესაც ამ რესურსულ ფერს ჩვენი წარმოსახვით მას გადავცემთ. როდესაც შეიცვლება, რა თქმა უნდა, საკუთარ თავს ვუხდით მადლობას მუშაობისთვის, გავერთიანდებით აი ამ, ესე ვთქვათ, უკვე შეცვლილ საკუთარ თავთან რაღაცნაირად გავერთიანდებით და გავასუფთავებთ ეკრანს, ესევე წახით ხოლმე, ანუ უკვე ვასრულებთ მუშაობას, ნუ გავიხედავთ, ახლა გვქავთ ოთახში რასაც დევს მაგალითად, ჩეულებრი ვასრულებთ მუშაობას, ისევ ჩვენ თავს ჩვენს ქვეცნობიერს ვუხდით მადლობას. და აი ნახავთ ამ მსგავსი სავარჯიშოების ხშირად შესრულების შემთხვევაში თქვენი ნევროზული მდგომარეობა აბსოლუტურად მართვადი და თქვენი ემოცია აბსოლუტურად მართვადი გახდება. მე მინდა ეს სავარჯიშო აუცილებლად გააკეთოთ ხოლმე, ასევე დამოუკიდებლად ცალკე გააკეთოთ სუნთქვითი სავარჯიშოები, რაც გითხარით, რაც ასევე ამ სავარჯიშოს ნაწილიც არის, მაგრამ ეს შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ ისე სავარჯიშოს გარეშეც ყოველდღიურად 5-10 წუთის განმავლობაში. შვიდად ვჭდებით და ვაკეთებთ სუნთქვით სავარჯიშოს, ანუ ჩავისუნთქავთ. სუნთქვითი ვარჯიშის დროს, როგორც ძალიან ბევრ შემთხვევაში შეცდომით, აი რაღაც სუნთქვის შეკავება და მსგავსი რაღაცეები საჭირო არ არის, უბრალოდ ვსუნთქავთ ღრმად, ვსუნთქავთ, მაგრამ არა ძალიან ღრმად, ჩვეულებრივ ღრმად, თანაბრად და ვაკვირდებით სუნთქვის პროცესს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ერთი შეხედვით უმარტივესი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი სავარჯიშო იმისთვის, რომ ჩვენი ფსიქიკა, ჩვენი სხეული აბსოლუტურად წყობში ჩადგეს და, ესე ვთქვათ,
თანდათანობით, აი ყოველდღიური აი ასე მუშაობის შედეგად, თანდათანობით ნახავთ, რომ თქვენი ემოციური მდგომარეობა ბევრად უფრო სტაბილური, ბევრად უფრო მშვიდი და კომფორტული გახდება. რა შეიძლება სხვა სავარჯიშოებს, არსებობს უამრავი სავარჯიშო იმისთვის, რომ ვთქვათ, დარეგულირდეს ეს, დავარეგულიროთ ჩვენი ემოციური მდგომარეობა, ყველაზე სწრაფი და ყველაზე ესეთი ადვილად გასაკეთებელი სავარჯიშო ეს იყო, ეს არის ზუსტად სუნთქვითი ვარჯიში, რაც მინდა გითხრათ, რომ აი თუ ორი კვირის განმავლობაში ყოველდღიურად აი ამ სავარჯიშოს გააკეთებთ, თქვენ იგრძნობთ ძალიან დიდ ცვლილებას იმასთან, ანუ თქვენ ემოციურ მდგომარეობასთან დაკავშირებით, თქვენს აი ამ ნევროზებთან დაკავშირებით იგრძნობთ, რომ ძალიან, ანუ სადღაც ერთ კვირაში იგრძნობთ იმ ცვლილებას, რასაც ეს სავარჯიშო ოღონდ უნდა გააკეთოთ ყოველდღიურად. 5-10 წუთის განმავლობაში. თავიდან შეგიძლიათ გააკეთოთ მხოლოდ 5 წუთის განმავლობაში, ნუ პირველი 2-3 დღე, შემდეგ გაზარდოთ დრო და ვთქვათ, ან შეგიძლიათ გაყოთ მაგალითად დღის განმავლობაში 5 წუთი, შემდეგ საღამოს მეორე 5 წუთი, შეგიძლიათ ასეთი ესე ვთქვათ მეთოდითაც იმუშაოთ ამ ყველაფერზე. ასევე გამოიყენეთ აი ეს დისოციაციის ტექნიკა, რომელიც გასწავლეთ, ნუ არ ვიცი მე რამდენად მაქვს დრო თუ არა, მე მგონი კიდე გვაქვს 5 წუთი და ამდენად მე მინდა კიდევ ერთი სავარჯიშო შემოგთავაზოთ, ერთი ტექნიკა, რომელსაც თუ გააკეთებთ ამ ყველაფერთან ერთად, ეფექტი იქნება ორჯერ და სამჯერ უფრო ესე ვთქვა ძლიერი. ესეც ძალიან მარტივი გასაკეთებელია, უბრალოდ ვაკეთებთ რას? რაც შეეხება ემოციური მდგომარეობის მართვას, ძალიან მნიშვნელოვანი ამ მომენტში, როგორც გითხარით, არის ის, რომ სიტუაცია უბრალოდ მივიღოთ ისეთად, როგორიც არის. ძალიან ხშირად აქ არის გაუგებრობა და მეკითხებიან ხოლმე, რომ ეს ანუ ხოცუ აი შეგუება, ანუ შეგუებას ნიშნავს ეს? არა, ეს შეგუება არ არის. ეს არის სიტუაციის მიღება ისეთად, როგორიც არის. და ამ შემთხვევაში აკეთებთ რას? უბრალოდ ვიღებთ ფურცელს და შეგვიძლია დავწეროთ, ვთქვათ, ეს ჩაოლებრივ ფურცელზე, რომ მე შეგიძლიათ იქ საკუთარი სახელი დაწეროთ, ვთქვათ, მე მარი, თუ მარი ქვეთ დღეს რატომღაც მარი მომყავს მაგალითად, ესე ვთქვათ, მე მარი თანახმა ვარ, სიხარულით მივიღო ის, ვთქვათ, სიტუაცია, რაც ჩემს ყველა ის სიტუაცია, რაც ჩემს ცხოვრებაში ხდება. ან რაღაც მსგავსი. და თუ ამას 5 წუთის განმავლობაში ასევე ყოველდღიურად დაწერთ, სიხარულით მივიღო ყველა ის სიტუაცია, რაც ჩემს ცხოვრებაში ხდება და შეგიძლიათ დაამატოთ, რომ და მივიღო აქედან, ვთქვათ, გამოცდილება, ვთქვათ, ან მივიღო აქედან ყველა ის საჩუქარი, რასაც ეს სიტუაცია შეიძლება. ეს უკვე თქვენ თვითონ როგორც გირჩევნიათ, შეგიძლიათ ისე დაწეროთ. ოღონდ ეს ფრაზები უნდა დაწეროთ 10 ჯერ, ერთ ჯერზე, ანუ ერთ დაჯდომაზე უნდა დაწეროთ ერთი და იგივე 10 ჯერ. და თუ ამ ყველაფერსაც ასევე გააკეთებთ სუნთქვით ვარჯიშთან ერთად, სუნთქვით ვარჯიშის შემდეგ, ანუ ერთობლივად, თორე სუნთქვით ვარჯიშის დროს ამას ვერ ჩაწერთ, გავაკეთებთ ვთქვათ ჯერ სუნთქვით ვარჯიში, მერე გავაკეთებთ აი ამ სავარჯიშოს. აი ნახავთ, ერთ კვირაში, ნუ მაქსიმუმ 10 დღეში თქვენი ემოციური მდგომარეობა ძალიან ძალიან მნიშვნელოვნად შეიცვლება. უბრალოდ დააკვირდით, გააკეთეთ ეს ყველაფერი, მომწერეთ თქვენი შეკითხვები, მომწერეთ თქვენი ესე ვთქვათ აი მუშაობის პროცესში აი ამ ყველაფერს როგორ გააკეთებთ. შეიძლება ვთქვათ, იქ გქონდეთ რაღაც დამატებითი კითხვები, რაზეც მე დღეს უბრალოდ დროის გამო ვეღარ შევეხე ამ კითხვებს. შეიძლება იყოს სხვა, ესე ვთქვათ, სხვა შეკითხვები გქონდეთ, რაც კონკრეტულად თქვენ შემთხვევაში აქტუალურია. აი ეს ყველაფერი მომწერეთ, გამიზიარეთ თქვენი შეხედულება, აუცილებლად მომეწოდეთ თქვენი მოსაზრება შემდეგი გადაცემების თაობაზე, თუ რა გადაცემა გინდათ კიდევ, რომ ვთქვათ, რა თემები გაინტერესებთ, იმიტომ რომ ყველა ჩემ გადაცემას მე ესე ვთქვათ ვგეგმავ თქვენი სურვილებიდან გამომდინარე, თქვენი სურვილების და თქვენი მოთხოვნილებების გათვალისწინებით. ამიტომ თქვენი აზრი ჩემთვის ძალიან
მნიშვნელოვანია მომწერეთ, აუცილებლად იაქტიურეთ თბილისის დროზე, ქართული შრიფტით Facebook-ზე აკრიბეთ თბილისის დრო, კომენტარებში დატოვეთ თქვენი კითხვები, მოსაზრებები და ახლა გემშვიდობებით გისურვებთ წარმატებას, გისურვებთ მშვიდ, ლაღ, ბედნიერ ცხოვრებას.